საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს მუშაობას და ამას ბექაბაცი გადაწარმოგვიდგენთ. მთავრობა 2017 წლის რთველზე კახეთის რეგიონში ხარისხიან კონციდირებულ ყურძენზე სუბსიდიას აღარ გასცემს. შესაბამისი გადაწყვეტილება მთავრობის დღევანდელ სხდომაზე მიიღეს, როგორც სხდომის დამთავრების შემდეგ სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა განმარტა 2017 წლის რთველზე სუბსიდირებას მხოლოდ ღვინისის კომპანიები მიიღებენ, რომლებიც საბრენდე სპირტისა და კონცენტრირებული ყურძნის ტკბილის წარმოების მიზნით რკაწითელსა და კახური მწვანეს ჯიშის 1 კილოგრამ ყურძენს არანაკლებ 70 თეთრად შეიძენენ. როგორც მინისტრმა თქვა, ასეთი კომპანიები სახელმწიფოსგან დამატებით 35 თეთრს მიიღებენ. რთველი 2017-ის ღონისძიებების მხარდაჭერისთვის ბიუჯეტში 25 მილიონი ლარია გათვალისწინებული. ამასთან სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით 2017 წლის რთველის ორგანიზებულად ჩატარების უზრუნველსაყოფად შეიქმნება საკოორდინაციო შტაბი. ასევე ყურძნის რეალიზებისთვის თვითმმართველ ქალაქებში გამოიყოფა სპეციალური ადგილები. ხედავთ, რომ ღვინის ექსპორტი მნიშვნელოვნად არის ქვეყანაში გაზრდილი, ხედავთ, რომ კონიუნქტურა ძალიან გაჯანსაღებულია მეღვინეობის მიმართულებით. შესაბამისად, ჩვენ ხედავთ, რომ წნეხი სახელმწიფოს მხრიდან დახმარების კუთხით შემცირებულია. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ ძალიან ორგანიზებულად ჩაივლის პროცესი, ამავე დროს კერძო სექტორიდან იქნება ძალიან დიდი დაინტერესება და მოთხოვნა. შესაბამისად საჭირო კომპენსაციები სახელმწიფოს მხრიდან ღვინის ნაწილში საჭირო არ იქნება, გვექნება კომპენსაციები სწორედ ბრენდის ნაწილში, ქაწითელისა და მწვანეს ჯიშის ყურძნებზე. იმ შემთხვევაში თუ კომპანიები მოახდენენ ბრენდის წარმოებას ან ყურძნის კონცენტრირებულ ტკბილს აწარმოებენ, ეს იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გვექნება ჩაუბარებელი ჭარბი ყურძენი, მას ისინი მიიღებენ კომპენსაციას სახელმწიფოს მხრიდან 35 თეთრის ოდენობით კილოგრამზე. ეს იმისთვის, რომ მათი საფასო პოლიტიკა იყოს აბსოლუტურად კონკურენტუნარიანი. კახეთის რეგიონისგან განსხვავებით რთველი 2017-ის სეზონზე სუბსიდია შენარჩუნდება რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში, სახვანჭკარე ჯიშებზე, ალექსანდროულსა და მუჯურეთულზე და 1 კილოგრამზე გაიცემა 2 ლარი. სოფლის მეურნეობის მინისტრმა აღნიშნული გადაწყვეტილება ხვანჭკარის განსაკუთრებული მნიშვნელობით, ანუ როგორც დაცული ადგილწარმოშობის ჯიშის ახსნა, ლევან დავითაშვილმა ასევე ისაუბრა იმ შეზღუდვებზე, რომელიც 2019 წლიდან ამოქმედდება. გაჩნდა საწარმოო სიმძლავრეები რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში, ცნობილი დაცული ადგილწარმოშობის დასახელების ღვინის ხვანჭკარის შემთხვევაში ჩვენ შეგვაქვს ცვლილებები ღვინის სპეციფიკაციაში, ანუ რეგისტრაციაში შევაცვლილებები საქპატენტში, რომლის მიხედვითაც 2019 წლიდან ხვანჭკარის ღვინომასალის წარმოება უნდა მოხდეს უშუალოდ გადამუშავება და დადუღების პროცესი თვითონ ამ ადგილწარმოშობის დასახელების ტერიტორიაზე, ამ ზონაში, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა თვითონ რეგიონის მოსახლეობისთვის, ზოგადად ამ ღვინის მწარმოებლებისთვის, იმიტომ რომ ხშირად იყო ასეთი სურვილი, მოთხოვნა, რომ ადგილზე მომხდარიყო დამატებითი ღირებულების შექმნაც, ადგილზე მომხდარიყო გადამუშავებაც ყურძნის. ამავე დროს ჩვენ გვესმის, რომ ეს უნდა იყოს ესეთი უმტკივნეულო გადასვლა ამ ახალ წარმოების წესებზე და შესაბამისად ვადას ვაძლევთ ღვინის წარმოებელ კომპანიებს, რომ 2019 წლიდან მათ უკვე თადარიგი დაიჭირონ და შესაბამისად საწარმოო სიმძლავრეები თუ დამატებითი ინვესტიციები, რაც საჭიროა ღვინის საწარმოებლად, სწორედ ამ რეგიონში განახორციელონ. პარლამენტის მიერ 16 ივნისს მიწის გასხვისებაზე ამოქმედებულ მორატორიუმს ბიზნეს ომბუდსმენი სიუპრიზს უწოდებს. კონკრეტულ შემთხვევებზე დაყრდნობით ზურაბ ძნელაშვილი აცხადებს, რომ ამ შეზღუდვამ ერთის მხრივ ხელი შეუშალა ბანკებისა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების საქმიანობას, მეორე მხრივ კი შეაფერხა სახელმწიფო პროგრამებით, სადაც ცესხის უზრუნველყოფაში ძირითადად სწორედ მიწა იდებოდა. ძნელაშვილი ჩვენთან საუბარში განმარტავს, რომ სხვა პრობლემებთან ერთად ბანკებს შეეზღუდათ მიწის გასხვისების ბაზარიც. ბიზნეს ომბუდსმენი მიმართავს პარლამენტს მიწების გასხვისების მორატორიუმზე ბანკების და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის გამონაკლისი დაუშვა. არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც აუქციონზე ბანკი იძულებულია თვითონვე შეიძინა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა, შემდგომში რეალიზაციის მიზნით. ამ მორატორიუმით ბანკებს მოესწროთ შესაძლებლობა ისინი ვერ მოახერხებენ აუქციონზე გატანილი მიწების შეძენას, რამაც იმ რისკის ქვეშ დააყენა ბანკები, რომ შეიძლება თუ აუქციონზე ეს მიწები არ გაიყიდა, შეიძლება გაუქმდეს მასზე უზრუნველყოფის საშუალება და შეწყდეს აღსრულება. ის სახელმწიფო პროგრამები, სადაც საბანკო კრედიტის გაცემა არის ერთ-ერთი კომპონენტი, ხო?
შეიძლება შეფერხდეს ასეთ სახელმწიფო პროგრამის განხორციელება იმ კუთხით, რომ ბანკები როგორც წესი ესეთ აგრარული დანიშნულების სესხებს გასცემდნენ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწების უზრუნველყოფით. თუ მეთქვის ამ ტიპის უზრუნველყოფა აღარ იქნება სასურველი და მიმზიდველი, ისინი უბრალოდ არ გასცემენ ასეთ სესხებს. სჯობს გვიან ვიდრე არასდროს ასე ეხმაურება ბიზნეს ომბუდსმენი პარლამენტის მიერ მიიღებულ გადაწყვეტილებას, რომლითაც თამბაქოს ნაწარმის ერთგვაროვანი შეფუთვის შემოღება 5 წლით გადავადდება. ზურაბ ძნელაშვილი ამბობს, რომ პარლამენტის გადაწყვეტილება დადებითია, მაგრამ ასეთი ნაბიჯების გადადგმისას მეტი სიფრთხილე და გონივრული ვადებია საჭირო იმისთვის, რომ ბიზნესმა ახალ რეგულაციებზე ადაპტირება მოასწროს. როდესაც აღნიშნული ცვლილებები განიხილებოდა, ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი ყოველთვის აფიქსირებდა ამ პოზიციას, რომ არ შეიძლება ამ ტიპის ამ მასშტაბის ცვლილებებისთვის დადგინდეს ასეთი მცირე ვადებით. ხვდებით, რომ 2018 წლის 1 იანვარს შედიოდა სტანდარტული შეფუთვის ვალდებულება ძალაში, ეს იმ პირობებში, როდესაც მთავრობა ჯერ არ აქვს დამტკიცებული სტანდარტული შეფუთვის წესი და ფორმა. მაგრამ სამწუხაროდ მაშინ არ გაითვალისწინა პარლამენტმა ჩვენი პოზიცია და მაინც მიიღეს კანონი. შეეხება სასაქონლო ნიშნების და კომპანიების სახელწოდებების აბრებზე ქართულად განთავსებას, ბიზნეს ომბუდსმენი ამბობს, რომ უწყება მუზენაეს სასამართლოსთან არსებულ საკონსულტაციო საბჭოს მიმართა და მოითხოვა დადგენილიყო ერთგვაროვანი პრაქტიკა სასამართლოებში, როგორც რამდენიმე თვის წინ ბიზნეს ომბუდსმენი განმარტავდა, ზოგიერთი საერთაშორისო კომპანია ვერ ახერხებს ტექსტობრივი ფორმით შესრულებული სასაქონლო ნიშნის ქართულ ენაზე გადმოცემას, ვინაიდან ლოგოს თარგმნა სავაჭრო ნიშნის მფლობელი კომპანიისგან აკრძალული აქვს. ამ თემაზე შენიშვნები ჰქონდა ბიზნესის ნაწილსაც. აღნიშნული საკითხი ჩვენ დავსვით როგორც თბილისის მერის, ასევე თბილისის საკრებულოს წინაშე, თუმცა იქიდან ასე ვთქვათ, ვერ მივიღეთ თათრანადო მხარდაჭერა. შემდეგ ჩვენ მიმართეთ საქართველოს უზენაეს სასამართლოსთან არსებულ სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭოს და ვთხოვეთ, რომ სწორედ საბჭოს ფორმატში განხილულიყო ეს საკითხი, რათა დადგენილიყო ერთგვაროვანი პრაქტიკა სასამართლოს სისტემაში. თქვენ იცით, რომ ამ კატეგორიის დავებს უზენაეს სასამართლო არ იხილავს, იხილავს მხოლოდ პირველი ინსტანციის სასამართლო და საჩირდებავს აპელაციო წესით და ამ თავდება დავა. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ უზენაეს სასამართლოსთან არსებულმა საბჭომ იმსჯელოს ამ საკითხზე და ერთგვაროვან პრაქტიკაზე შევთანხმდეთ ყველა ერთად. საკითხის შესწავლა დაწყებული არის როგორც ვიცი უზენაეს სასამართლოში და დაახლოებით სექტემბერში იქნება ამ საკითხის განხილვა. ძიმე მავნე და საშიშპირობებიანი სამუშაოების ნუსხა, რომელიც ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებით რეგულირდება, შესაძლოა შემცირდეს. ამის შესახებ დღეს პარლამენტში შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის პროექტზე სამუშაო ჯგუფის წევრები მსჯელობდნენ. ჯანდაცვის სამინისტროს ამ ინიციატივას პროფკავშირების გაერთიანება არ ეთანხმება და ახალი კანონის გავრცელებას, რომლის მიღება საშემოდგომო სესიაზე იგეგმება, ყველა დამსაქმებლისთვის საჭიროდ მიიჩნევს. თავის მხრივ ჯანდაცვის უწყებაში განმარტავენ, რომ საბოლოო გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ არის. ამ ეტაპზე წარმოდგენილ კანონპროექტში მითითებულია, რომ იგი მხოლოდ მომეტებული საფრთხის შემცველ სამუშაოებზე გავრცელდება. ეს კანონი უნდა გავრცელდეს მომეტებული საფრთხის შემცველ მძიმე მავნე და საშიშპირებებიან სამუშაოებზე, რომლის ნუსხაც უნდა დაადგინოს მთავრობამ კანონის მიღებიდან გარკვეული ვადაში. აღნიშნული ნუსხა მძიმე მავნე და საშიშპირებებიანი პროფესიების უკვე არსებობს შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრის ბრძანებით დამტკიცებული. ეს არის საკმაოდ ფართო ნუსხა 8000-მდე პროფესიით. ეხლა სამინისტრომ როგორც ინიციატორმა გადაწყვიტა, რომ ეს ნუსხა დაავიწროს და კანონის მიზნებისთვის მისი მოქმედების სფეროდან ამორიცხოს, მაგალითად კვების მრეწველობა, ნავთობპროდუქტების წარმოება და ასე შემდეგ. ანუ კიდევ უფრო დავიწროთ. ჩვენი მხრიდან იყო წარმოდგენილი წინსწრებით რასაკვირველია და სამუშაო ვერსია იმ სამუშაოთა ნუსხის, სადაც მიგვაჩნია, რომ აუცილებლად დაუყოვნებლივ უნდა განხორციელდეს ინსპექტირება და წარმოადგინეთ რამდენიმე ეს სექტორი და შევთავაზეთ თითოეულ ჩართულ მხარეს, შევთავაზეთ სრულყოფისთვის, ვინაიდან აქ არ არის საუბარი, რომ ეს არის დასრულებული პროცესი, წარმოადგინოთ მოსაზრებები. სამუშაო ჯგუფის წევრები ასევე გამოეხმაურნენ ბოლო დღეებში მშენებლობაზე დასაქმებულების გარდაცვალების შემთხვევებს. დამსაქმებელთა ასოციაციის თავმჯდომარე მიხეილ კორძახია მიიჩნევს, რომ მოქმედმა მაკონტროლებელმა ორგანოებმა, ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტომ და მერიის ზედამხედველობის სამსახურმა უფრო ეფექტიანად უნდა იმუშაოს. პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის წევრს დიმიტრი ცქიტიშვილს კი იმედი აქვს, რომ შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის მიღება ვითარებას გამოასწორებს.
რეალურად არ შეიძლება იმის თქმა, რომ შრომის ინსპექცია რო არა, ამიტომ ხდება ეს ყველაფერი. ამიტომ მაკონტროლებელი ორგანო როგორც მინიმუმ ორი არსებობს. ეს ერთი ეკონომიკის სამინისტრო სტრუქტურაში და მეორე მერიის სტრუქტურაში. დამატებითი რაიმე სხვა მექანიზმების შექმნა, ანუ პოლიციის შექმნა ალბათ არ იქნება ლოგიკური, ასე ვთქვათ, ახსნა ამისი. ვინაიდან ერთი მაკონტროლებელი ამ ნაწილში, რომელიც მისი ფუნქციაა კონკრეტულად მუშაობს ეფექტურად. სამუშაოდ როცა მიდის ადამიანი გარანტირებულად უნდა ბრუნდებოდეს სახში უნებელი. ეს არის პრინციპი, რომელსაც ეყრდნობა ჩვენი მიდგომა. უნებრივია, ჩვენ უფრო მალე გვინდა ყველაფერი, მაგრამ გარკვეული ობიექტური დრო ჭირდება იმისთვის, რომ მექანიზმები შეიქმნას და ეს მექანიზმები იყოს ადეკვატური და ქმედითი. ეკონომიკის სამინისტრომ კიდევ ერთხელ დაარღვია საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის უფლება. ასეთია ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის დასკვნა. IDFI-ში განმარტავენ, რომ სასამართლო გადაწყვეტილების კანონიერზალაში შესვლის შემდეგაც ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო უარს აცხადებდა მოთხოვნილი საჯარო ინფორმაციის გაცემაზე, რის გამოც 2017 წლის 30 მაისს IDFI მიძულებითი აღსრულების შესახებ განაცხადით მიმართა აღსრულების ეროვნულ ბიუროს. შედეგად ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ 2014 წელს გაწეული სხვადასხვა ადმინისტრაციული ხარჯის შესახებ ინფორმაციის მოპოვება IDFI მხოლოდ 2017 წლის 16 ივნისს შეძლო. ისინი ამ პერიოდში 2016-ში მათ ინფორმაცია მოგვაწოდეს არასრულყოფილი ჯამური სახით, 2017-ში საერთოდ არ მოგვაწოდეს ინფორმაცია, თუმცა ჩვენი ანალიზი მოიცავს 2016 წელს მოთხოვნილ ინფორმაციაზე პასუხისა და სასამართლო დავის შედეგად მიღებული პასუხის ანალიზს, რომელიც თავის მხრივ მოიცავს 2011-დან 16 წლამდე პერიოდს. ამ პერიოდისთვის ჩვენ გამოვავლენეთ მაგალითად ის, რომ სხვადასხვა პერიოდში უწყების მიერ მოწოდებული ინფორმაცია არ ემთხვევა ერთმანეთს. კერძოდ იყო მოწოდებული ინფორმაციაზე, რომელიც შეეხებოდა უწყებაში გაცემულ პრემიებს და დანამატებს. კერძოდ თუ კი სასამართლო ძალით მიღებული ინფორმაციიდან გამომდინარე, ჩვენ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ გვაცნობა, რომ უწყებაში გაცემული შრომის ანაზღაურება მთლიანი წლის განმავლობაში იყო 2.5 მილიონი. შემდგომ წელს უკვე ჯამური სახით მიღებული ინფორმაცია, როდესაც მოგვაწოდა მან, ამ ინფორმაციიდან გამომდინარე უწყებაში ანალოგიური ციფრი შეადგენდა დაახლოებით 2.8 ლარს. ანუ ცდომილება არის დაახლოებით 300,000 ლარი, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი ცდომილება არის. მაშინდელი მინისტრის სახელმწიფო ანაზღაურებაც მაშინდელი ministris სახელმწიფო ანაზღაურებაშიც იყო ცდომილება, კერძოდ ჩვენ როდესაც შევამოწმეთ ministris მიერ წარდგენილი ქონებრივი მდგომარეობის დეკლარაცია, დიახ, იქ იყო ციფრი, რომელიც იყო დაახლოებით 80,000-ზე მეტი, მაშინ როდესაც უწყების მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად გიორგი კვირიკაშვილზე გაცემული შრომის ანაზღაურება იყო 75,000. ანაკლის განვითარების კონსორციუმ სამეგრელოში მიწის 20 ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობები გადაეცა. კონსორციუმს მიწის ნაკვეთები აღნაგობის უფლებით ღრმაწკლოვანი ნავსადგურის მშენებლობის ოპერირებისა და გადაცემის შესახებ საინვესტიციო ხელშეკრულების მოქმედების ვადით გადაეცა, რაც 59 წელს მოიცავს. ინფორმაციისთვის ანაკლის ღრმაწკლოვანი პორტის საკონტეინერო ტერმინალი 2020 წლისთვის გაიხსნება. ამ დროისათვის ანაკლის განვითარების კონსორციუმმა უკვე დაასრულა წინა სამშენებლო კვლევები და გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტზე მუშაობა. შაორის ტბაზე პირველი სასტუმრო კომპლექსის გახსნა გადაიდო. სასტუმრო შაორი, რომელიც სახელმწიფო პროგრამის უმასპინძლეს საქართველოში ფარგლებში დაფინანსდა, სავარაუდოდ წლის ბოლომდე გაიხსნება. სასტუმრო მიმდინარე წლის აგვისტოში უნდა ამუშავებულიყო, თუმცა პროექტის განმახორციელებელი კომპანიამ ჯეოტეკ ინვესტის ხელმძღვანელი მამუკა ჯმუხაძე საქმის კურსთან ამბობს, რომ გახსნის თარიღმა გადაიწია. მისი თქმით, პრობლემებს ქმნის ის გარემოება, რომ შაორის ტბასთან ინფრასტრუქტურა განვითარებული არ არის, რაც პროექტისთვის დამაბკოლებელი აღმოჩნდა. შაორი 26 ნომრიანი იქნება და მაშინ ინვესტიციის სახით 1.5 მილიონი ლარი ჩაიდება. სასტუმროს გახსნა წელს უკვე მეორედ გადაიდო. თავდაპირველად მისი გახსნა მაისში დაანონსდა, თუმცა მშენებლობა ზამთარში კლიმატური პირობების გამო იყო შეფერხებული. რაჭისა და წყალტუბოს განვითარების კონცეფციების მომზადება $226,790 დაჯდა. ინფორმაცია საქმის კურს საპარტნიორო ფონდში მიაწოდეს. უწყების ცნობით, მათ მიერ დაკვეთილი ორივე კვლევის შემთხვევაში საკონსულტაციო კომპანიის შესარჩევად კანონმდებლობის შესაბამისად ჩატარდა ფასთა გამოკითხვა. შეირჩა რაჭის შემთხვევაში კომპანია BDO კვლევის ღირებულება $66,790, ხოლო წყალტუბოს შემთხვევაში კოხენდ პარტნერსი კვლევის ღირებულება $160,000. საპარტნიორო ფონდში აცხადებენ, რომ რაჭისა და წყალტუბოს პროექტებით ამ დროისათვის დაინტერესებულია ინვესტორთა რამდენიმე ჯგუფი, რომლებთანაც ფონდისა და ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან მოლაპარაკებები მიმდინარეობს.
სასტუმრო რუმში კურორტ კოხტა მიტარბის პროექტის პრეზენტაცია გაიმართა. პროექტი ბაკურიანში კოხტა გორას მიმდებარე ტერიტორიაზე და მიტარბიში საერთაშორისო სტანდარტების 4 სეზონიანი კურორტის მშენებლობასა და განვითარებას ითვალისწინებს 2015 წელს სახელმწიფოსა და საქართველოს რეკონსტრუქციის და განვითარების კომპანიას შორის გაფორმებული ხელშეკრულება კომპანიის მხრიდან კურორტზე სასტუმროებისა და აპარტამენტების კომპლექსის მშენებლობას ითვალისწინებს, ხოლო სახელმწიფო ინფრასტრუქტურასა და სათხილამურო ტრასების მშენებლობას განახორციელებს. პირველ ეტაპზე კოხტა გორას მიმდებარე სასტუმრო რუმსის მშენებლობაა დაგეგმილი. პროექტის პირველი ეტაპი 2018 წლისთვის დასრულდება. ამჟამად მიმდინარეობს პროექტის პირველი ეტაპის აქტიური სამშენებლო პროცესი. პირველ ფაზაზე დაგეგმილი 100 ნომრიანი სასტუმრო და 500 ერთეული აპარტამენტი. მიმდინარე სიტუაციაში კონსტრუქციული ნაწილი დასრულებულია, მიმდინარეობს გარე ფასადის შემოსვა, თერმომარეგულირებელი მასალებით და ესევე შიდა ინტერიერის მოსაპირკეთებელი სამუშაოები. 2018 წლიდან ჩვენ გეგმავთ, რომ პირველი სამშენებლო ბლოკი დავასრულოთ და პირველი ვიზიტორი მივიღოთ როგორც სასტუმროში, ესევე მასთან ინტეგრირებულ აპარტამენტებში. კომპანია კოხტა მიტარბთან ერთად გავაფორმეთ ხელშეკრულება და ვაშენებთ მიტარბის ტერიტორიაზე უნიკალურ ადგილას რუმსის სასტუმროს. ერთობლივი პროექტი იქნება კოხტა მიტარბთან ერთად, სადაც იქნება 100 ნომრიანი ახალი რუმს მიტარბი და ძალიან ლამაზი ერთ-ერთი კიდევ ახალი პროდუქტი რუმსისგან ჩვენ მომხმარებლისთვის, ქართველებისთვის პირველ რიგში და ასევე მოგზაურებისთვის იქნება ძალიან მალე შემოთავაზებული. დასრულებულ მშენებლობებში შესაძლო დეფექტების დაზღვევა სავალდებულო სავარაუდოდ 10 წლის მანძილზე იქნება, როგორც სადაზღვევო ასოციაციის თავმჯდომარე დევი ხეჩინაშვილმა საქმის კურს განუცხადა, სწორედ ამ ვადაზე იყო საუბარი ეკონომიკის სამინისტროში სამშენებლო სადაზღვევო კომპანიებთან გამართულ შეხვედრაზე. მისი აზრით აღნიშნული ვალდებულება მძიმე ტვირთი არა სამშენებლო, არამედ სადაზღვევო სექტორისთვის იქნება, რადგან ყოველი წელი ზრდის ფარული დეფექტის გამოვლენის რისკს. მიუხედავად ამისა, ხეჩინაშვილი დაზღვევის ამ ახალ პაკეტს და მის დანერგვას არ წინააღმდეგება. არამედ ის, ვინც არის მომხმარებელი. თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ერთ-ერთმა ავტორმა და კომპანია სიტი ინსტიტუტის საქართველოს წარმომადგენელმა მერაბ ბოლქვაძემ კიდევ ერთხელ გააცნო საზოგადოებას თბილისის გენგეგმის პროექტი. გენგეგმა რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს მოიცავს, თუმცა დღევანდელ განხილვაზე ერთ-ერთი მთავარი კითხვა შემოვლითი რკინიგზის პროექტთან დაკავშირებით დაისვა. ევროპული საქართველოს წევრი ირაკლი აბესაძე დაინტერესდა, რა ტიპის სატრანსპორტო ხაზის განვითარება იგეგმება თბილისის შემოვლითი რკინიგზის აშენებულ მონაკვეთზე. აბესაძე აღნიშნავს, რომ პროექტის განხორციელებას ეკონომიკური გათვლებით საქართველოს რკინიგზა წინააღმდეგება. აბესაძის გენგეგმის ერთ-ერთმა ავტორმა მერაბ ბოლქვაძემ მოპასუხა. Veni specialiștii știți măsăura recomandății aris samzaur gadapanis შენარჩუნება, თუმცა აკრად საქართველოს გენგეგზის მოსაზრება გაქვს. მოყვანილი რომ მასის მიუღებელია მხოლოდ სამზაურ გადაყვანის შენარჩუნება არარენტაბელურობის და მომავალში მაინც განახორციელებს სათვითო გადაყვანებსა და საბოლოო დასკვნა არის ისე თითქოს როგორც ადრე იყო ნავთობში და მეტროსადურ დიდუბესთან შენარჩუნდეს საბოლოო პუნქტები სამზაურო გადაყვანის. როგორია სამზაურო გადაყვანა და საბოლოო თქვენი რეკომენდაცია და რკინიგზის მოსაზრებები რატო გაითვალისწინეთ ამ შემთხვევაში გაითვალისწინეთ. რკინიგზის არეალში ჩვენ გვაქვს დანიშნული გრძივი უწყვეტი სამანქანო კავშირი, რაც ქალაქს აკრია. იყო მოსაზრება, რომ სამგზავრო ხوار შეგვენარჩუნებინა. თორე საფრთხე რომ უნდა გავიდეს ქალაქიდან ეს საკამათო არ არის, უსაფრთხოების თვალსაჩინოთაც არის პრობლემა ქალაქში. და სამგზავრო ხوار შეგვენარჩუნებინა. ჩვენ გვაქვს წინადადება ასეთი რომ სამგზავრო სახით ჩვენ გვინდა აგლომერაცია, ჩვენ იმიტომ ვახსენეთ, რომ აგლომერაციული არეალისთვის არსებობდეს სუბუქ მატარებელს ეძახიან, ნებავს ხარი ტრამვაი და ვარქვათ, ამაზე კონკრეტული დაკვეთა კეთდება, რომ რა ტიპის ტრანსპორტი უნდა იყოს აქა, თბილისი, რუსთავი, მცხეთა გარდაბანი, რომ აიგრძოს აი ამ ტრანსპორტის საშუალებით, ერთი ნებავს ხარი ტრამვაი ჩამწოდოს, ნებავს სუბუქი მატარებელი. სამგზავრო მოძრაობა აგლომერაციის ფარგლებში ჩვენი აზრით უნდა იყოს სწორედ ასე მოყვანებული. ჩვენ წესებში არ არის გაყოფილი რკინიგზა და სამანქანო. პირდაპირ მითითებს სატრანსპორტო ზონის სახეობა. ჩვენ გვაქვს ეს მითითებული სატრანსპორტო ზონის სახეობა, გვაქვს ეს ასე ვთქვათ დარეზერვებული ეს ტერიტორია და ეხლა ველოდებით რკინიგზის გადაწყვეტილება. რა ფუნქცია ექნება თბილისის შემოვლით რკინიგზის აშენებულ მონაკვეთს ჯერ ინფორმაცია არ აქვს თბილისის მერს, მან ჩვენს კითხვაზე საპასუხოდ განაცხადა, რომ ელოდებიან ტექნიკურ ეკონომიკური კვლევის დასრულებას, თუმცა მერი არ გამორიცხავს, რომ აღნიშნული მონაკვეთი სამანქანო გზა გახდეს.
გეგმაში ცალსახად არის მოცემული გამოთავისუფლებული ტერიტორიის შემდგომ განვითარებასთან დაკავშირებული საკითხი, ანუ საუბარია 70 ჰექტარის განვითარებაზე, რაც შეეხება უშუალოდ რკინიგზის ცენტრალური მაგისტრალით დაკავებულ ნაწილს, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ველოდებით იმ ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევას, რომელიც მიმდინარეობს ოპტიმალური მარშრუტის განსაზღვრასთან დაკავშირებით, მანამდე ამ ნაწილს დაედება სატრანსპორტო ზონა და განვითარდება ის როგორც ასე ვთქვათ სატრანსპორტო ნაწილი. მას შემდეგ რაც მიღებული ხდება გადაწყვეტილება ახალი მიმართულების არჩევასთან დაკავშირებით, ესეთ შემთხვევაში უკვე გენერალური გეგმა გაითვალისწინებს ამ ტერიტორიის, ანუ უშუალოდ რკინიგზის გამჭოლი ხაზით დაკავებული ტერიტორიის შემდგომ განვითარებასთან დაკავშირებულ საკითხს. შესაძლოა ეს იყოს სამანქანო გზა, შესაძლოა ეს იყოს შიდა მსუბუქი რკინიგზა, ეგრეთ წოდებული S-ბანის ტიპის მსუბუქი რკინიგზა. ვლადიმერ პუტინის მმართველობის ქვეშ რუსეთის ფედერაცია მეზობელი სახელმწიფოების ენერგოდამოუკიდებლობა მათზე პოლიტიკური წნეხის შესანარჩუნებლად გამოიყენა. მეზობელ ქვეყნებზე გავლენის შესანარჩუნებლად ენერგორესურსების გამოყენებაზე ჰელსინკის კომისიამ და დარგის ექსპერტებმა ვაშინგტონში იმსჭელეს. ამერიკის ხმის ჟურნალისტი ნანა საჯაია დაესწრო დისკუსიას. ენერგეტიკის და უსაფრთხოების ექსპერტების შეფასებით, რუსეთისთვის ენერგორესურსები პოლიტიკური ბერკეტის საკითხია, რითაც ის მეზობელ სახელმწიფოებზე გავლენის შენარჩუნებას ცდილობს. ამ ქვეყნების უმრავლესობაში პოლიტიკურ ვითარებასთან ერთად ენერგოსისტემა კორუმპირებული, ინფრასტრუქტურა კი განუვითარებელია. რუსეთი აგრძელებს ცენტრალიზებულ და პოლიტიკურ მიდგომას, როცა საქმე ეხება ენერგორესურსებს. განუვითარებელია საბაზრო ეკონომიკა, დაუცველია საკუთრების უფლებები და გაუმჭვირვალეა სისტემა. უკრაინას აქვს სატრანზიტო უპირატესობა. რუსეთიდან ევროპაში გასული ენერგორესურსების 80% უკრაინის ტერიტორიით გადის. ამ საქმეში უკრაინის როლი და მნიშვნელობა ბევრი მიზეზის გამო დაკნინდა. მეტწილად ეს მაღალი დონის კორუფციამ განაპირობა, რომელშიც ჩართულები იყვნენ უკრაინის უმაღლესი მაღალჩინოსნები. საუბარია მილიარდობით დოლარზე, რომელიც უკრაინელმა მაღალჩინოსნებმა ენერგოსექტორიდან მიითვისეს. შევთქმით, უკრაინის ენერგოკორუფცია ქვეყნის დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ მისი უდიდესი ცოდვა არის, შედეგადაც არა მხოლოდ ენერგოსექტორმა, არამედ მთლიანად უკრაინის ეკონომიკამ იზარალა. კითხვაზე თუ რა უნდა გააკეთოს საქართველოს ხელისუფლებამ იმისთვის, რომ ქვეყნის მთავარი მაგისტრალიდან რამდენიმე კილომეტრში ბაზირებულმა რუსულმა ჯარებმა გასადენის პარალიზება ვერ მოახდინონ, ენერგომკვლევარი პიტერ დორანი შეერთებული შტატების როლზე საუბრობს. საქართველო მოქმედებს თავისი გეოგრაფიის და სამეზობლოს მიხედვით. რუსეთი საქართველოსადმი აგრესიით გამოირჩევა, ისევე როგორც აგრძელებს აგრესიას უკრაინისადმი. იმედი მაქვს, შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია გამოიყენებს ყველა რესურსს და ენერგიას, რათა შავი ზღვის რეგიონში არსებული კონფლიქტები მოაგვაროს. იქნება ეს ყირიმში, საქართველოში თუ დონბასში. ღრმად მჯერა, რომ შეერთებულ შტატებს და მის პარტნიორ ქვეყნებს, როგორიცაა საქართველოს, შესწევთ უნარი აჩვენონ თანამშრომლობა და სოლიდარობა, რომლისთვის ანგარიშის გაწევაც პუტინს უწევს. ვიმედოვნებ, ამერიკის ადმინისტრაცია ამას მოახერხებს. დორანის თქმით, შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის პირველადი შედეგების შესაფასებლად ადმინისტრაციის თეთრ სახლში შესვლიდან დაახლოებით 12 თვე იქნება საჭირო. ნანა საჯაია, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. მადლობა რომ გვიყურეთ და იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხვალ ანალიტიკა გელით მე ორშაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.